ცნობილი გახდა, რომ საზოგადოებრივი მოძრაობა, ეროვნულების საზოგადოებრივი მოძრაობა ქართულ ოცნებას შეუერთდა. ეროვნულების წარმომადგენლები ქართული ოცნების თემატური ჯგუფებს შეავსებენ და სხვადასხვა მიმართულებით აქტიურ მუშაობას უკვე დღეიდან დაიწყებენ. მატრიცაში მოძრაობის ერთ-ერთი დამფუძნებელი ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში ქართული ტელევიზიის სიმბოლოს წარმოადგენდა, ბატონი დავით სოკოლოვი. Სამშვიდობოა ბატონ დავით, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. Მე ხარია რომ ტელესტუდიაში ხედავთ, თქვენ როგორი განცდა გაქვთ? განცდა ისეთ ახლა რო იშვიათად რო არ ადრემე ჩვეული რო ვიყავი როდილდან საუნდე იქ ვიყავი და ახლა ხან და ხან ძალიან ნერვიულობ ხოლმე რა. არა, არ მჯერა რო ის გამოსtildeება არ დახჭირდა რო არის ნერვიულობ. ვერ შემატყოთ თორ ისევ ნერვიულობ. ბატონ დავით, პოლიტიკაზე ვისაუბროთ. გადაწყვეტეთ რომ პოლიტიკაში ჩაერთოთ აქტიურად, ეს არ არის ახლა ახალი ცნობილი ხარ თქვენი დამოკიდებულებით პოლიტიკის მიმართ. პოლიტიკაში მეორე წრეზე წახვეთ პრაქტიკულად. აი, ეგო პროფესორია. Ну, პოლიტიკაში უკვე 20 წელზე მეტია. Мен да ჩემი თანამოაზრეებით, თანამებრძოლები ჩაბული ვართ და როგორც გასავლიდა ჩვენი დიდი წინამძღოლი ბატონი ზვიადე მერა კოსტავასთან ერთად და ჩვენ ჩაგვინერგა ის აზრი როგორ უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის რომ ჩვენს კარგად ვიყოთ და ჩვენს გვერდზე ყველა ჩვენი თანამემამულე. თუმცა ბოლო წლებში არ იყავით ესე აქტიურად რაღაც არ ვიყავით ეგ ისე ბევრი რამეზე იყო დამოკიდებული იმაზე რომ ვერ ნახულობდით თქვათ ჩვენ თანამოაზრეებს ახლა ჩვენ კი ვართ ბევრი ახლაც მაგრამ ამას რაღაც მაინც სხვა ისეთი სჭირდება ეს ხელი შემწყობი რომ აი ეს ვერ ნახე მე ჩვენ რამდენჯერმე მოვტყუდით კიდეც იგივე 2003-ში იგივე მერე კიდე იყო ერთი ჩვენი ყოფილი თანა ნებრძოლი ხო ვინც აგვიყოლია მაშინ ტყუილში და აი ესე იყო იცით რომ ვერაფრით ვერ მოუძებნეთ ის ნიშა სადაც შეიძლება და ჩვენ დამდგარიყავით ქართული ოცნება არის ეს ნიშა თქვენ ხო და აი ჩვენ როგორც კი ბატონები ძინა გამოჩნდა და როგორც კი დაიწყო ეს მოძრაობა ჩვენ კარგახანს ვაკვირდებოდით სხვათა შორის აი რაში გამოიხატებოდა და რა მიმართულება ექნებოდა ამ მოძრაობას სანამ დაერქმეოდა ქართული ოცნება ხო და როცა ვნახეთ რომ შეიძლება და ამ კაცის ნდობა იმაში რასაც ამბობს და ის რომ რაც ჩვენთვის იყო უპირველესი მიზანი ქვეყნის ფეხზე დაყენება სახელმწიფოდ ქცევა და ხალხის ნორმალური არსებობის საშუალების მიცემა რომ დავინახეთ ეს ამ კაცში აი მეტომა ჩვენ უკვე რამდენიმე თვეა გვაქვს ეს მოძრაობა და მოლაპარაკება და შეხვედრები რაღაც და ბოლოს აი დღეს უკვე ოფიციალურად გავაფორმეთ ჩვენ შორის ეს კავშირი. და რასელოდებით ამ კავშირი გაბატონდა? რასელოდებით ჩვენ მე პირადად ხო გვევრი და ჩვენ ვინც ვართ ესე იგი ეროვნულები რაღაც დავირგვით. ხო ეს ჩვენ მოვდივართ ხო ზღანაც მოგახსენეთ აი 20 წელზე მეტია. აი ესე ვართ და სალიანტული პოლიტიკური კარიერა ხო სალიანტული და სულ ყველა მოლოდინის ფაზაში ვართ ისეთ რომ აი რა იქნება არჩევნების დროს რა იქნება არჩევნების მერე როგორ მოხდება ეს ყველაფერი ხელისუფლების გადაბარება ვინ იქნება ამის შემწინააღმდეგებელი რამდენი ხელი შემშლილი დღესაც არის ფაქტორი უამრავი და ესე იგი ჩვენ მივედით იმ დასკვნამდე რომ ერთადერთი ძალა რომელსაც შეიძლება რომ ჩვენ ვენდოთ ეს ცოტა უკმეხათაც შეიძლება გამომივიდეს მაგრამ ის ვინც იზიარებს და უშვათ ჩვენს თვალთახედვას ქვეყნის მოწყობის რომ ეროვნული სული უნდა აღორძინდეს ქვეყანაში არაფრით არ შეიძლება რომ ხელ ჩამოშვებული და აი ესე უყურო ამ ქვეყანას როგორც რაღაც სარგებლის საფუძველს როგორც დღეს აქვს ხელისუფლება რომ მეტი სარგებელი ხალხსო ეს არ არის ჩვენი მიზანი
ჩვენ გაჭირვებასაც გაუძლებთ ოღონდ ქვეყანა დაგდეს ფეხზე. ეს იქნება 1 წელი, 2 წელი, 3 წელი. მაგრამ დაინახოს ხალხმა და მე პირადად მინდა დავინახო რომ დაიძრა საქმე სიკეთისაკენ. ბატონო, თქვენ მოძრაობის წევრები, მოდი მე სამ მიყვარს ეს ტერმინი, მაგრამ ვიტყვით თქვენი მე რა თქმა უნდა შეიძლება ზვიადისტებს გიწოდებიან, ხო? არ არის ხა დაფარული. და ჩვენთვის დაფარული რატო უნდა იყოს? პირიქით სამო. და არა, ნუ თვითონ ტერმინი ცოტა არის. ნი როგორ იმ როგორ გააჩიქროს თქვენი მოძრაობის წევრების გარკვეულ ნაწილს მე დავესწარი ერთ თქვენ შეხვედრას რამდენიმე წელი იმაში ტელევიზიაში ჯერ კიდევ არ მუშაობდი და იქ იყო საუბარი რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის აღიარება იმ ძველი ხო უზენაესი საბჭოს უფლებამოსილ ამაზე თუ იყო საუბარი ბატონ ბიზნესთან როგორ შეიძლება ეხა ამაზე შეთანხმება იცით როგორ არის ესე იგი აი უზენაესი საბჭოს წევრები ვინ ჩვენთან არიან და ესე ყველა არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ ვინც არიან ყველა მზად არის იმისათვის რომ აი ამ თემატურ ჯგუფებში თავისი პროფესიის, თავისი გამოცდილების მიხედვით ყველა ჩაებას და მიიღოს მონაწილეობა ამ მუშაობაში. და ხო მეორე ჩვენ ძალიან დიდი მასაკოს თანამოაზრეების უზარმაზარი საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში. მინდა კითხოთ ადამიანებს რომლებიც საქართველოსში არ არიან ამ შემთხვევაში ძალიან ბევრმა ადამიანებმა პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე და ძალიან ბევრი არიან წასული, მაგრამ ისინი ჩვენთან არიან. ჩვენ Skype-ით თუ რაღაც უკავშირდებით და გვაქვს კავშირი მათას უყოლასთან. ისინი აი თქვენს ალბათ ხართ საქმის გულში რომ ისე ერთი სული აქვს უყოლას რომ აქ ჩამოვიდეს. იმიტომ რომ ვერო შეიქმნება ისეთი ვითარება რომ დაბრუნება გახდება შესაძლებელი. ღმერთმა ნუ გაგვაწმილოს. და ჩვენ დარწმუნებული ვართ, იმას შეიქმნება მაგის პირობები ეს არჩევნების მერე რომ ეს ხალხი დაბრუნდეს და თავის ძალა და თავის გამოცდილება და თავის ცოდნა მოახმაროს ქვეყანას. ამ ეტაპზე როგორც მოხდები საუბარია საზოგადოებრივი მოძრაობებს შორის თანამშრომლობა. რა თქმა უნდა. პოლიტიკურ დონეზე თუ არის საუბარი რომ უკვე პოლიტიკურ კოალიცია ქართულოს ნებასთან იყოს თანამშრომლობა. თქვენი მოძრაობის წარმომადგენლები თქო მაჟორიტარულ დეპუტატებად ან რამემს გავუწევთ თუ იყოს. კი, მაგაზე იყო ლაპარაკი, ჩვენ წარვადგენთ კიდეც უკვე რამდენიმე ოლქში ესე ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატები და ახლა უკვე გადაწყვეტილების მიღებაზეა საქმე. ჩვენ წარმოადგენთ იმდენი რამდენსაც ჩვენ თვლით რომ ნამდვილად გამარჯვება შეუძლიათ. ისე რომ არ მოხდება ისე რომ ნებისმიერ ჩვენ ასედაც კი შევთავაზეთ რომ კი ბატონო შეიძლება არის ვიღაც კანდიდატი. თქვენთვის მოგვინდია ყველაფერი. თქვენ თვითონ შეამოწმეთ, გადაამოწმეთ ადგილებზე და ვინც უფრო ღირსეულია და ვინც უფრო მეტი შესაძლებლობის მქონია, ის იყოს ჩვენ არაფერი, აბსოლუტურად არაფერი არ გამოძრავებს. აი მე პირადად თავიდანვე ვარი ვთქვი, რომ მე არავითარი არც დეპუტატობა მინდა, არაფერი არ მინდა. მე ვარ რეგიტი მებრძოლი. ახლა არ მითხრათ აბებელი კაცი რა დროს შეიძლება. არა, მაგას არ გიგულისხმობ. არა, მაგრამ მე როცა ქვეყანას შეიძლება მე ჩემზე ახალგაზრდა არავინ არ არის ხოლმე. და აი ესე ჩვენ კანდიდატები ხოც და ეს უკვე საერთო გადაწყვეტილებაზეა. ანუ აღარი არა მარტო საზოგადოებრივი მოძრაობების დონეზე, არამედ პოლიტიკური მოძრაობების დონეზე. რა თქმა უნდა. ეგ უკვე შემდგომი სულები იცით, ეს დღეს პირველი დღეა მაინც და დღეს მოხდა უკვე ჩვენი გაერთიანება და ჩვენ ერთი საბრძოლო მიზანიც გვაქვს და ერთი ტაქტიკა და ერთი თქვენ პოლიტიკაში არ მიდიხართ როგორც ახლა ძალიან დამიკვამთ ხო საერთოდ დაგიტრიალებთ უკან მაგრამ რომელ თემატურ ჯგუფთან აპირებთ თანამშრომლობას პირადად თქვენ აი და რა არის თქვენი ინტერესები დღეს იცი დღეს მაგალითად იმიტომ რომ ყველაზე აქტუალური მაინც საზოგადოებრივი პოლიტიკური ჯგუფი იმიტომ რომ ამაში მე შეიძლება ბევრ რამეში დავეთანხმო ბევრ ვიღაცას ბევრ რამეში არ დავეთანხმო მაგრამ მე ვიცი რომ აი ამ თემატურ ჯგუფებში ჩვენ სიტყვას ექნება გასავალი. იქ უნდა იყოს შეწონასწორებული ყველაფერი. ეს უნდა მოხდეს შეთანხმებით ყველაფერი. იქნებ მე რასაც ვამბობ ის მაინდამაინც არ არის ესეთი მოსაწონი და აგერ გვერდზე მყავს იგივე ამ ჯგუფში არა ჩემი თქვათ მოძრაობის წევრი, მაგრამ იმისი გაცილებით უფრო
სწორი და მიღწევადი აზრი არა თქო უნდა მამას ძალი არ გაუარო რა თქმა უნდა ორივე ხელით მივესალმებით თუ აპირებს წინასაარჩევნო კამპანიაში ჩართვას აი გიხილავთ თუ არა ფაქტიურად ჩვენ ჩართული ვარ არა ის უფრო აქტიურად და ის რა საკამოდი რა ეხლა უფრო მეტი შესაძლებლობა გვაქვს მაგის რომ ჩავერთოთ ეხლა იმ დროს გორშიც რო ვიყავით ესე იგი ცდილობდით რომ აინც რაღაც გამოჩელეგა და ჩვენ დროშები ჰქონდა ჩვენ წამოღებული იქ და ისეთი ის დამეუფლა რა რომ აი თითქოს დაუბრუნდი უკან იქ სადღაც 90-იან წლებში როცა 89-88 წელი თითქოს იმ წლებში დაუბრუნდი და წლების მომაკლდა სხვათა შორის ნუ შენ რა გამოგყოფა ძალიან დიდი მადლობა ბატონო წარმატებას გისურვებთ იმედი მოხრო კიდე იქნება ჩვენი სტუმარი ჩვენი სტუდიის სტუმარი დიდი სიამოვნებით დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ ჩვენ მაყურებელს რაღაც გარკვეული ნოსტალგიაც აქვს თქვენსვე ბატონი დავით სოკოლოვი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში ტურიზმზე ვისაუბრებთ როგორც გითხარი ცოტა პატარა არევა მოხდა გადაცემაში რეკლამის შემდეგ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ტურიზმის სკოლის დირექტორი პროფესორი მაია მარგველაშვილი იქნება მატრასის სტუმარი